ჩვენი დაკავშირება მოხდა TikTok-ის საშუალებით, რომ მე ვდებდი რაღაცა ვიდეოებს, ასე შემდეგ, რაღაცა უფრო აქტიური ვიყავი, ესე რა ვთქვათ, სოციალურ ქსელში და მაგის შემდეგ უკვე კომენტარები წამოვიდა, რა თქმა უნდა, ამ ჩემ რაღაც ვიდეოებზე და ერთ-ერთ ვიდეოზე უკვე, როგორც ვიცით, მიკომენტარებს ეს ერთი ადამიანი, რომ ალადაშვილის კლინიკაშიო, რა გინდოდაო და იმ დროს მე ნუ საერთოდ არ ვიყავი იქ. ჩემი და არის ჩამოსული ალადაშვილის კლინიკაში და ის დაინახა და მე მიკომენტარებს ამ ყველაფერს და მერე ამ ბევრი მტკიცების მერე რომ მე არ ყოფილვარ რაღაცა ის ეს დათაგა უკვე ანა კომენტარებში. ანუ იქიდან გადახვედი. მონიშნა და იქიდან გადავედი TikTok-ის გვერდზე, მაგრამ ვიდეოები არ ედო. რატომღაც მაინც დავინტერესდი და ეს Facebook-ზე ვნახე იგივე სახელით და გვარით. და ვწკაპ და მეჩნდება ჩემნაირი ტიპი ვიღაცა თან მაშინ ანასაც ნუ რაღაც უფრო აი უფრო ვგავდით რა რაღაც ერთმანეთს, რაღაც ანას თუნდაც ცხვირის ოპერაცია არ ქონდა გაკეთებული რაღაც და თმის ფერიც ერთი ქონდა ყველაფერი და ეს რაღაცა ის არ ქონია რომ რაღაცა ჯერ პირველი კითხვა იყო რომ მეთქი მომენტი ვინ არის და რა უნდა. მერე რატომ გავს, მერე რატომ ირეკავს და აღმოჩნდა რომ რეალურად თურმე იყო ჩემი და.